ვაუჩერი სახელმწიფოსგან თუ მხოლოდ 100-ლარიან ვაუჩერებს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი კოორდინატორები და აქტივისტები არიდებენ. ვაუჩერთან ერთად მოსახლეობას ურჩევდა პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ ნაციონალური მოძრაობის სახელით ინიცირებული ხელშეკრულება საქართველოსთან, რომელსაც სააკაშვილთან ერთად მერაბიშვილი წაწერს ხელს. ამ ინფორმაციას მეცხრეართან საუბარში ნაციონალური მოძრაობის სოფლ ბოხვაურის კოორდინატორის მეუღლე ადასტურებს. მზევიდან კალანდარიშვილი ამბობს, რომ ვაუჩერები მათ სოფლის მაჟორიტარმა დეპუტატმა გადასცა. მისმა მეუღლემ კი მოსახლეობას ის გუშინვე დაურიგა. ნაციონალების აქტივისტები ამომრჩევლებს ეკითხებიან, რომელ პარტიას აძლევენ ხმას და რაში გამოიყენებენ 100-ლარიან ვაუჩერს. მონაცემებს კი სპეციალურად შედგენილ სიაში ინიშნავენ. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ეს ნამდვილი ვაუჩერები კი არა ასლებია და თავად კოორდინატორები ვერ გაარქვნენ, რას არიგებენ. ეკითხებით, რომ ეს იციან თუ არა ვაუჩერის შესახებ, მოსწონთ თუ არა ეს და მე კიდევ ეკითხებით იმას, რომ რომელ პარტიას დაუჭერენ ხარს და თვითონ გეუბნებათ, რომელსაც უნდათ, აი ნომერს ვაფიქსირებ და წერ თამაში, როგორც მათი სურვილის მიხედვით. ფრილი იყო იქ რამოდენიმე რაკითხობიდან გამოიყენოთ ეს ვაუჩერიო, ჩამოთვლილი იყო და თუ თქვენ საიდუმლო არ არის და თქვენ თვის გინდათ შეინახოთ, ვისაძლებთ ხმასო. შემთთვის არ იყო დახურული და უთხარი რაც მინდოდა. აი პოსტრე უნდა შეინახოთ, არ უნდა დაიწყო ისა უჩენ მას ფუც ვერ მიიღებთო. ერთი მეორე უნდა მეხო საწვავზე უფრო მეტესად საწვავი ბენზინი და საგიარკალბა და სასოფლის მემგონი თვასზე. და რომელი პარტიიდან ვარო რა გითხრათ? პარტიიდან ნაციონალისტი. არა, გიცხრათ, არი ბუკლეტები. არ ხელშეკრულება.